საღამოშვიდობისა, გიორგი. მადლობას გეტყვით, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მე მგონი მარტივად დაძლია, ხო? ეს კიბე. გავიხსენე ბავშვობა და დრომიალი და სულ იყო ჩემი ოცნება აქ ამოსვლა და აქედან გადახედავ თუ როგორც არის. თან შენ ბავშვობაში წეღანაც თქვი და ყველაზე მაღალი შენობა ეს იქნება. მესამე მიკრორაიონში გავიზარდე პლატოზე ნოცოვიძეზე და იქიდან რო ხედავდი ხოლმე თან მე ზიზღებოდა ეს შენობა მარტო აქენთო ხოლმე შუქი. და თან ვახოდო, მაგრამ აინტერესებდა აქ რომ მოსულიყო, მაშინ არ იყო ამდენი ცათამჯენები და რაღაცა აქედან კაი ხედი იქნება თქო და პირველად ვარ და ხედი მართლაც კაია. მაგრამ იმდენი მაღალი შენობა. ხო, ან ეხა უკვე რაღაც ისეა, მაგრამ ნუ აინც ხედი კაია რა. აქ გაიზარდე. კი, ნაცვლად. კალათბურთის სიყვარულიც ამ უბანში. კი, ყველაფერი ბავშვობა, სპორტი, ეზო, ყველაფერი, სკოლა, ყველაფერი აქ გავიარე. და ხო, რა, ძირითადად რომ ეკითხებიან ხოლმე რაღაც რა უბნელი ხარ, მაინც ამას სიმართლე გითხრათ 20 წელია გადავედი, მაგრამ ალბათ იქ რომ მივიდე კაცშვილს ვეღარ ვისწავ, ნუ ვიღაცებს ვისწავ, მაგრამ ნუ მაინც ვიძახ ხოლმე მესამე პლატოელი ვარ. არა ვარ მესამე პლატოელი 20 წელია, მაგრამ ნუ ბავშვობის უბანი. ბავშვობას მაინც ხო ამას უკავშირებ და ნუ ეგ არის რა. მაშინ მოდი აი იმ მომენტზე კითხავ, აი როცა მოხდა პირველი გარდატეხა, რომ შენ ნამდვილად იცოდი, რომ კალათბურთი იქნებოდა შენი ცხოვრების გზა. ეგ ცოტა ისე იყო, სიმართლე რო გითხრა, ჩემი რაღაც სპორტული სიყვარული სხვა სპორტს უკავშირდებოდა და ეხაც უკავშირდება, ძალიან მიყვარს ფეხბურთი და დიდი გულშემატკივარი ვარ და სულ მინდოდა ფეხბურთელი გამოსულიყავი და ალბათ აუხტენელი ოცნება ეგ არის, რომ ფეხბურთელი არ გამოვედი. მაგრამ ეხა ამ გადმოსახედიდან არ ვნანობ, მაგრამ თუ ისე რო თქვა, რომ თუ ფეხბურთელი გამოვიდოდი, მაგასაც არ ვინანებდი, მაგრამ ნუ ეხლა არ ვნანობ რა, რომ ფეხბურთელი არ გამოვედი. საკმაოდ ნაადრევ ასაკში რომ დავიწყე კალათბურთის სიარული, ეგრევე ნამეტანი ქებათ რო არ გამომივიდეს ჩემი თავი, ნუ ესე მეუბნებოდა რომ ეგრევე ნიჭი აღმომაჩნდა და საწყისი ეტაპიდან იდეაში რაღაც მაქებდნენ და ნუ რაღაც პირველ გუნდებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ თავიდანვე რაღაც განწირული ვიყავი კალათბურთისთვის, ესე ვთქვათ რა და წარმატებებიც რაღაც იუნიორების ჩემპიონობები და ასე შემდეგ, რაღაც პრიზები პირადი და ასე შემდეგ, ყველაფერი თავიდანვე მოვიდა და რაღაცნაირად ხო, თავიდანვე იყო ყველაფერი ისე, რომ კალათბურთს ვითამაშებდი რა. ფეხბურთი მიყვარდაო და მიყვარს გულშემატკივრობ. ალბათ სულ თან გდევდა ეს რომ დაუშვათ ფეხბურთელი არ იყავი და კალათბურთელი იყავი, ეს სიმართლე რო გითხრა, ფეხბურთს უყურებ 24 საათი ტელევიზორში ჩემთან რო შემოხვალ სახლში, სულ ფეხბურთია ჩართული. კალათბურთი საერთოდ არ არის რა, აი 24 საათი სულ ფეხბურთი. კალათბურთის თამაშის დროსაც რაღაც მომენტები გამომიყენებია რა, ეხლა თავით მიმიცია პასი, რაღაც აი ხო ფეხებს რო გაატარე პასს და მეორე აი ეგეთი რაღაცებიც მიცდიან, რაღაც ფეხბურთის ისენიც მქონია რა ელემენტები ჩართული. ოღონდ ხშირად არა და ეხლა გადამწყვეტ თამაშებში, მაგრამ ნუ ესე ან ვარჯიში ან რაღაცა სულ ცდილობ ხოლმე რაღაც ეგეთი ისინი გავაკეთო ხოლმე და ზოგადად ხო ძალიან მიყვარს სპორტი, სპორტის სფეროს ადამიანებს დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ რაღაც ეს შეიძლება ვიღაცისთვის გულშემატკივრისთვის მარტო იმას ხედავს, რაც მოედანზე ხდება, მაგრამ ეს დაუზოგავი და რაღაც თავგადადებული შრომა არის, იმიტომ რომ თან რაღაც დროში შეზღუდული ხარ, ხო? აი ეს არ არის რაღაც აირში რაღაც ბიზნესის მართვა, რაღაც არ აქვს მნიშვნელობა, ხო? თუნდაც აი ჟურნალისტიკა, ხო? შეიძლება მთელი ცხოვრება ჟურნალისტიკაში გაატარო, ხო? სპორტსმენი ითამაშებს და რაღაც ეტაპზე მორჩება ეს სპორტი და სხვა რაღაცა უნდა გააკეთო, ხო? ვეღარ ითამაშებ. ანუ შეიძლება სპორტში დარჩე, ან მსნელად, ან მენეჯერად, ან ასე შემდეგ, მაგრამ ნუ შენ საყვარელ საქმეს ვეღარ აკეთებ. ესე იგი რაღაც დროში შეზღუდული ხარ, იქ 1000 ტრამვები, 1000 ისა. ამიტომ ძალიან ესე მარტივი და ხალხისთვის სანახაობრივი მხარე არის მარტო იქ მთელი ის არის რა, ანუ ამიტომ ეს მარტივი რაღაცა არის და ძალიან დასაფასებელი არის ყველა სპორტსმენი, ყველა წარმატებული სპორტსმენი. არა, მე როცა ვუყურებ ხოლმე მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ ფეხბურთისაც, კალათბურთისაც, სულ გადავნებთ თვალს. ესე არ ვუყურებ, რომ ეგეთი მარტივი არის. მე ვხვდები, რომ უდიდესი ფილოსოფია შიგნით ჩადებული და უდიდესი შრომა არის. მაგრამ ეხა ესეთ რამ მინდა კითხვა იმე, ვიცი ჩემი თავის, აი როცა გაიმარჯვებს ჩემი საყვარელი გუნდი, რა ემოცია მაქვს და რამდენი დღე მომყვება და თქვენ როგორ ხართ ხოლმე მაგ დროს? აი მეორე მხარეა ხო, ეგ ან ცხადია რომ უდიდესია ეს სიხარული, მაგრამ აი მე რო იცი რომ ხვალიდან თუ რამდენიმე დღე სულ ვიღაც რო შეგხვდება, მადლობას გეტყვის რაღაცა. ხო, არა, ნუ
ყველაზე მთავარი და ყველაზე ესეთი ფასეული, რასაც ღებულობს სპორტსმენი არის გულშემატკივარი სიყვარული, ხო? ანუ იმ წარმატებას, იმ რაღაც ქვეყნის სახელის გატანას, გუნდის სახელის გატანას ყოველთვის მოსდევს რაღაც ემოციები და ეს ემოციები არის, რაც ფულში არ ხურდავდება, ხო? ანუ გამოხვალ ვიღაცა მადლობას გეტყვის, ვიღაცა რაღაცას დაგვატეშებს, ვიღაცა რაღაცას აი ხაც აქ რო შემოვედი, ნომერი არ იცოდნენ და მეთქი თქვენ გიცნობთ მობრძანეთ. ანუ ესეც რაღაცნაირად ხო დაფასება არის და ცნობა არის და სიყვარული და რაღაც პატივისცემა არის რა და ანალოგიურად ანუ შენს იგივენაირად ვცდილობ რომ ჩვენც ხო რაღაც ანუ პერფორმანს ვაკეთებთ ხო იდეაში ხო ეს პერფორმანსი ხალხისთვისაც იყოს რა და არა მარტო რაღაც შენი თავისთვის და ასე შემდეგ რა და რაც შეეხება აი თვითონ იმ მოგებულს ან რაღაცა იმას დიდხანს არ მიყვება იმიტომ რომ რა ვიცი სამ დღეში თამაში გაქვს უბრალოდ და ანუ ძალიან რთული არის ეგრე ემოციებს აყვე და ემოციებით იყო არა პირიქით თან მით უმეტეს კალათბურთში ემოციებზე აყოლა ძალიან რთულად და ძვირად შეიძლება დაგიჟდეს იმიტომ რომ ძალიან დინამიური და სწრაფად ესე ვთქვათ მისაღები ისენი გაქვს გადაწყვეტილებები გაქვს და იქ რომ ემოცია შემოვიდეს და ემოციას აყვე შეიძლება რაღაც ერთი წუთში თამაში ისე დატრიალდეს რომ წააგო ამიტომ პირიქით რაღაც წყნარი გჭირდება ყოველთვის სიდინჯე და ეგეც არის რაღაც პეცი მაგასაც აქვს კალათბურთს რა უამრავი ჩემ პოზიციას მით უმეტეს იმიტომ რომ ჩემი პოზიცია არის ითვლება ესე რომ ან ყველაზე მთავარი ისა იმიტომ რომ ბურთის ყველაზე მეტი შენ გაქვს შენ ალაგებ გუნდს შენ იძახი კომბინაციებს შენ ანუ შენ ხარ ჩათვალე ანუ მაყურებელი რასაც უყურებს მოედანზე შენ აკეთებ ამ ყველაფერს და შენ იძახი კომბინაციებს ვინ ისროლოს ვინ არის სროლოს ვინ ბლოკი და ან ყველაფერს შენ მართავ და შენ თუ რაღაცნაირად ემოციებს აყევი და რაღაც მომენტში გაუფრინე რაღაცა ცუდი მოხდება, ამიტომ ხო რა, ცოტა ის არის, ბალანსი არის საჭირო რა. ხო, ბალანსი ნამდვილად არის საჭირო და რა არის ხოლმე ეგეთ დროს მაშინ ნახოთ თქვენ ამაზე დაიწყეთ საუბარი, აი ყველაზე მეტად ხელი შემშლელი, რა შემოდის მოედანზე შენთან ემოციურად? შენთან უფრო ნეგატივი ალბათ რა. პირიქით მე ყოველთვის გონია რომ და ბუნებითაც ეგეთი ადამიანია რომ ნეგატივი არ მიყვარს რა და პირიქით შეცდომა ყველას მოგდის და შეცდომაზე ხა შენ ხო ხვდები რომ შეცდომა დაუშვი ხო ანუ სიტყვაზე გუნდელმა დაუშვა შეცდომა და შენ თუ კიდე იმას დაუმატე და ეს რა გააკეთე და ეს რა ქენი და ასე შემდეგ და რავი დააქციე მოედანზე ის ხო ისედაც ეს რაღაც შეცდომის წრეხის ქვეშ არის კიდე შენ დაუმატე პირიქით ანუ დადებითი ემოციები ყოველთვის შველის რა მასეთ მომენტებში რა კი ზოგადად დადებითი ემოციები ყველაფერს შველის, ნეგატივი ყველაფერს ანგრევს. მოდი, უამრავი თამაში გითამაშიათ ბევრგან, ბევრ ქვეყანაში, ლიდერიც ხართ, წარმატებული სპორტსმენიც, მაგრამ ცოტა რთული კითხვა არის ალბათ, იმიტომ რომ რთულია გამოარჩიო ერთი, მაგრამ ერთი თამაშის ერთი მომენტი. ერთი თამაშის ერთი მომენტი ალბათ ყველაზე ცუდად რაც მახსენდება საქართველოს ნაკრებში აი ეგრე ერთი მომენტი რო ვთქვათ ხორვატიასთან თამაში იყო ძალიან სასწაულად ვითამაშე მართლა და ბოლო წამები იყო ერთ ქულას ვაგებდით და ის თამაში ისე წარიმართა რომ ანუ მე მომცეს ბურთი რომ მე შემესრულებინა ის დასკვნითი სროლა იქნებოდა თუ პასი იქნებოდა თუ რაც იქნებოდა და ნუ აი ყველაზე ცუდი ვარიანტი რაც შეიძლება რომ გამეკეთებინა ის გავაკეთე და წავაგეთ სამწუხაროდ ის მასში და ნუ ეგ მაგ რაღაც იმათ რა ჩარჩენი რომ ანუ იმის გარდა რაც გავაკეთე ყველაფერი რომ გამეკეთებინა შეიძლება მოგვეგო რა და ჯგუფიდან გავსულიყავით და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეგ მაგ ერთი მომენტი თუ უარყოფითად შეიძლება რომ რაღაცა ხო, ეგრე არ მიკითხავს უარყოფითი მომენტი თქო, მაგრამ თქვენ მაშინ დადებითი ერთი მომენტიც იყავს. და დავაბალანსო. დადებითიც ალბათ პირველი ქულა რა ეროვნულ ნაკრებში როცა ჩავაგდე რა ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაც პირველი შეგრძნება იყო, პირველი ემოცია იყო და რაღაც ძალიან კარგად მახსოვს თან ეგ სიტუაციაც, მომენტიც მახსოვს და რაღაც ხო რაღაც ემოციური ის იყო რა. აი დღევანდელი გადმოსახედიდან ყველაზე უფრო მეტი გიორგის რა ასწავლა, რა მისცა კალათბურთმა როგორც ადამიანს. ძალიან ბევრი შეგრძნებები, ემოციები. იმიტომ რომ ამ ემოციას ჩემი აზრით სპორტის გარდა ვერსად ვერ იღებ რა. თან კიდე ერთხელ ანუ მე ყველა სპორტი ძალიან მაგრამ იყოს უბრალოდ კალათბურთი იმდენად
სწრაფია და ეხლა მაგალითად გუშინ რაღაც თამაშს უყურებდი 18 წლამდე 30 წამი იყო დარჩენილი 8 ქულას აგებდა ესპანეთი საფრანგეთთან 18 წლამდე და მოიგეს თამაში წარმოიდგინე 30 წამში მოიგეს 9-0 გაგეს და მოიგეს ჩემპიონები გახდნენ ფინალში. ანუ ეხლა ეგეთ ემოციას ხო, ანუ სადღაც არ ვიცი, ცოტა ადგილი მეგულება, სადაც შეიძლება რომ ეგეთი ემოცია მიიღო რა და აი ეს ემოციები ალბათ პირველ რიგში რა, რაც აი ამ ყველაფერს წაგებასაც, მოგებასაც, იმ მოგებასაც ფასი არ აქვს, თუ წაგების ფასი არის, ხო? ანუ სულ რო იგებ ხა მთელი ცხოვრება რაღაც ბოლოს ეს ჟარგონულად ვთქვათ გატროხდება, ხო? ალბათ ძალიან დიდი დრო ჩვენი ცხოვრების უდიდესი ნაწილი სწორედაც რომ აი ამ სპორტს მიუძღვენ. და ნუ რა თქმა უნდა, ანუ თვითონ არ ვიცი, რაც ცხოვრება ვნახე, ხო? იმიტომ რომ ვახსენეთ ხა მესამე პლატო და ბავშვობაში ხუმრობდი, კი და მე უკვე ხუმრობდი ხოლმე რომ მესამე პლატოში კი 9 მეგონა თქვა, ანუ ნამყოფიც არ ვიყავი არსად რა და რავი, მთელი ნახევარი მსოფლიო მოვიარე, ამდენ ადამიანს შევხვდი, იმდენი მეგობარი გავიჩინე, არ ვიცი, ანუ ამიტომ ეს ყველაფერი კალათბურთის გარეშე არ იქნებოდა, ამიტომ ეს ყველაფერი მომცა კალათბურთმა. ვიხართ კალათბურთის მიღმა? ვცდილობ რომ ვიყო სამართლიანი ადამიანი, ვაკეთო სიკეთე. არ მიფიქრია მაგ კითხვაზე სხვათა შორის არასდროს და არც დავუსვათ მე მგონი და ზოგადად სპორტსმენი, თან შენი საყვარელი სპორტსმენი ან წარმატებული განსაკუთრებულად ძლიერი ხმაა, ხო? ანუ ბევრი რამ შეუძლია თქვენ ხმას. და როდესაც წარმატებული სპორტსმენი ქარდებს მიღმა გამოდის და საკუთარ მოქალაქეობრივ პოზიციას აფიქსირებს, ეს კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია და მე პრინციპში პირველად სულ ეკრანზე მყავდით ნანახი თამაშების დროს და პირველად საპროტესტო აქციაზე გნახეთ ცოცხლად. ხო და ეს ხო, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მაგათა წარმოვიდგენ ხოლმე მოქალაქეებს, რომელიც რაღაც უსამართლობასთან ბრძოლაში არიან და ხედავენ შენ ხედავენ ვიღაცას ასევე ცნობილს რაღაცა სფეროში და მე ბევრჯერ მინახი ხარ აი ამ პროტესტში შენ და შენი სამოქალაქო და მოქალაქეობრივი პოზიციაც აქედან ძალიან ჩანს. და რა იყო მაშინ აი ამაზე კითხავდი, რომ შენ ქარდებს მიღმა გამოხედი და უშუალოდ იყავი იქ, სადაც ადამიანებს ხედავდი, რომ შენიანები, შენი თანამოქალაქეები, ადამიანები ბუნებრივად ხდება ხოლმე, ანუ რაღაც არც ჩასაფრებულის პოზიციიდან არასდროს არაფერს არ ვაკეთებ. ეს ყველაფერი რა სიმართლე რომ გითხრათ, ბევრად ადრე იწყება, რა ეხლა ყოველთვის ცდილობენ რომ რაღაც გაგაშავონ იმასაკნან, ამასაკნან რაღაც იალიკები მოგაწერონ, რაღაც სისულელეები, მაგრამ აი მაშინ 2012 წელი იყო აი არჩევნების პერიოდი იყო კაკრას და ჩვენი ნაკრების თამაშები სულ ეგრე იმთხოვდა ხოლმე რა, ანუ სექტემბერში იყო ხოლმე ისა. და ნუ მაშინ გაგანია წინა საარჩევნო პროცესები იყო ისე და ნუ ძალიან გულხواره ბიზნეს მომხრე ვიყავი. და ნუ აი მაშინ სოციალური ქსელები საერთოდ არ მქონდა რა და ჩემი მეუღლის Facebook-ს ყოფილი მეუღლის Facebook-ით აი საშინელებებს წერდი ხოლმე გინებები, ასე ისე ის თქვენი, ისე თქვენი, ასე თქვენი. ანუ მაშინ ძალიან ცოტა ადამიანი შვებოდა ხოლმე ეგეთ რაღაცებს. ნუ ყველას გვახსოვს რა დროც იყო და ანუ მესმის ყველას რომ მე მაინც ანუ წერდი ხოლმე რა, ანუ ძალიან მარტივად გადასამოწმებელიც არის ეს ყველაფერი, ანუ შეუძლიათ ანუ არის ჩასაფრეული ხალხი და ნაკრების თამაშები რო იყო ერთი პერიოდი ასე ანუ წინა ანუ სადამ თამაში დაიწყება რაღაც მუსიკებს ხორთავთ ხოლმე რა და მაშინ მე ბერა ივანიშვილის მუსიკები რაღაც ძალიან ისე იყო ატაცებული ხო და მე თქვი ბერა ივანიშვილის მუსიკას თუ არ ჩამერთავთ მე თქვი მე არ ვითამაშებ მე თქვი რა და ნუ აი იქაც რაღაც და ჩავართვევინე და ანუ გახურებაზეც მაშინ რაღაც ის იყო ხან ჯერ კიდე ნაციონალების დრო არის და ანუ რაღაც ის იყო. მაგრამ ანუ ეგეთი პროტესტებიც მქონდა, ხვდები? ანუ და მე იმის მერეც ანუ რისი პროტესტიც ხა რო გითხრა ხო ყველა რაღაცა იმაზე თქო გავარდები და იქ გავარმეთქი, არა, მაგრამ რაც ჩემთვის მიუღებელია და რასთანაც შინაგანი პროტესტი მეუფლება, ანუ აუცილებლად ანუ არ შემილია, ნუ ეხა ნუ სახში დავждე და არა უშავს ეხა რაღაცა იქნება და მე ის გავა და მე ეს გამო, ანუ რა მე გავა დავდგები ახლა მე არასდროს არასად არ მიყვირია რომ ის ან მიშა გადადექი ან ვიძინა გადადექი ან ვიღაცა გადადექი თქო ან რაღაც რადიკალებში არასდროს არ ვარდები, მაგრამ ნუ იქ გავდივარ და ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ. როგორც ასობით ათასობით ადამიანი, ხო?
ჩემი აზრით ეგ არის ნორმალური პოზიცია, რომ ყოველთვის დააფიქსირო შენი აზრი თან უსამართლობაზე, ანუ მე ხო არ ვიძახი რაღაც პენსია რატო არ არის $10,000 და მაგაზე გავიდე და თავი ურტყა რაღაცას, ხო, როდესაც უსამართლობა არის და ჩემი აზრით უსამართლობა არის კიდე ერთხელ არავის ძალით იქ არ მივყავარ და არავის რაღაც მოწოდებით მე იქ არ დავდივარ. გავდივარ და ვდგავარ იქ, სადაც ვფიქრობ, რომ სწორია ვიდგე. თუ არ არის სწორი, არ ვდგავარ. ამიტომ მე ვერ ხვდები, რომ ვიღაცისთვის ეს რაღაც ვაუა, ვიღაცისთვის პირიქით არის, ამას რა უნდა რაღაც ვინ ეკითხება, ან არ მაინტერესებს არავის აზრი, მე ჩემი აზრი მაქვს და ჩემი აზრის დასაფიქსირებლად მაგ სივრცე მივდივარ, ვდგავარ, ვაფიქსირებ. ხო, იმიტომ რომ იმ მოსაზრებას რომ თითქოს სპორტი და პოლიტიკა უნდა გაიმიჯნოს კატეგორიულად არ ვეთანხმები, მაშინ სპორტი და პოლიტიკა თუ უნდა გაიმიჯნოს, მაშინ უცხოპლანეტელები უნდა იყოთ სპორტსმენები და პოლიტიკა აქ და არ გამოვა ეგრე არ შეიძლება და არ მოსულა. სპორტი და პოლიტიკა განიმიჯნოს, ანუ რა კუთხით ვიძახით, რომ აი ხა მაგალითად რუსეთის ნაკრებს ვეთამაშოთ ჩვენ? ეგ მიუღებელია ჩემთვის. ანუ ეგ მაშინ ვერევით სპორტში. თუ არ ვერევით, როგორ არის? ხო. ეგრეა. ხო და ანუ ეგეთი რაღაცები თალსახად მიუღებელია ჩემთვის. ხა რუსეთთან რაც კავშირშია მიუღებელია. მაგასაც გავუსახე ხა მაწერენ კიდე რაღაც. ხო, რუსეთში თამაშობ. თავად ახსენე რომ რაღაც ამათ აქვთ ეგეთი უნარი იარლიყების მოწებების. თან ძალიან მძლავრია პროპაგანდა, რომლითაც ახლა ეს ხელისუფლება ადამიანებს სიმართლე რომ გითხრა, მე არ მაქვს ერთი მაქვს ინსტაგრამი, ისიც მაქვს დახურული. სულ ვიძახი ხოლმე ესენი ბოტები არიან თუ ბოთები მეთქი რა, იმიტომ რომ ანუ დღეში მიგზავნა 1-5 არ ვამატებ და ანუ ხო უნდა მიხდნენ რომ ვერ შემოდიან რა და საკმაოდ ანუ ვინც ყავს ანუ ჩემი სამეგობრო და ძალიან ესე ვიწრო იმას ბაბლში ვარ ესე ვთქვათ რა. Facebook-ი და ეს საშინელებები არ მაქვს. ვერ ნახულობ იქ ვინ რას წერს, ჩემზე ვინ კარგს, ვინ ცუდს, ანუ მაგ იმაში არ ვარ. ამიტომ არ მეხება და არც მაინტერესებს რა სიმართლე რომ გითხრა, ანუ ძალიან ბევრი წლის წინ, ანუ როდესაც აი ამ კომენტს Facebook-ში რაც კომენტა, ანუ ისეთ საშინელებებს წერდნენ ხოლმე, ანუ როცა წავაგებდით ან რაღაცა, რომ მან მივხვდი, რომ მან აღარ უნდა შევიდე და ანუ სიმართლე რომ კომენტარებს არ ვკითხულობ ძალიან ბევრი წელია, არც სპორტულზე, არც არაფერზე რა, ანუ მაინტერესებს ხა ვიღაცა სადღაც სახში ზის და გიორგი ცინცაძეს ლანძღავს რაღაცა საკალათბურთო რაღაცის გამო, ნუ ხა არასერიოზულია ის წავიკითხო და იმის გამო მე დავიგრუზო ვიღაცა, ანუ მიუღებელია. ამიტომ რაღაც ეგეთი მეებში არც შევდივარ და არც უსმენ რა და ანუ საზოგადოება იმდენად პოლარიზებული არის, ანუ ყველაფერზე ან ის ხარ, ან ეს ხარ. ამიტომ ჩემამდე ეგ ყველაფერი არ მოდის ხოლმე და. მოდი აი იცის სანამ კიდევ ერთი რაღაც მინდა კითხოთ, მაგრამ თქვენი ნათქვამიდან გამოვალ ისევ 2012 წელი ახსენეთ და ის რომ დაუშვათ აი ამ ხელისუფლების მომხრე იყავით მაშინ 2012 წელს. გიორგი ცინცაძეს ყველაზე მეტად სწორიც იყო კი. სად გაუცრუა იმედი ამ ხელისუფლებამ, აი როდის და რა ეტაპზე გაგიცრუათ იმედი ისე რომ აი გაიხსენეთ ის ამბავი და მე უკვე ახლა როდესაც უსამართლობის გამო გარეთ გახართ. რა იყო მთავარი, რამაც თქვენთვის იმედი გააცრუა? ალბათ იქ რომ დაუჯერებლობის სინდრომი ალბათ რაღაც პერიოდის მერე ყველას ემართება და აი ეგ მაგ ზღვარს რო გადავიდნენ, უკვე ალბათ როდესაც წინამთავრობის რაღაცებს ლაპარაკობთ, თუ ისინი აკეთებდნენ ცუდ რაღაცებს ამათ მიმართ, ანუ ესე იგი ამათ მიმართ იყო ცუდი ისტორია, ზოგადად ცუდი კი არ იყო, რაღაც ცემა იქნებოდა, ტყეპა იქნებოდა თუ 1000 რაღაც უბედურებები რასაც აკეთებდნენ, ანუ ესე იგი ამათ მხარეს, ამათ რო უშვებოდნენ, ანუ ამ ოპოზიციონერებს, მაშინ ოპოზიციონერებს და დღეს ვინც არიან სიტყვაზე, ან დღეს ვინ არის ნახევარი ისევ ისინი არიან, ანუ რა მნიშვნელობა. თვითონ რო ეხებოდათ და თვითონ რო ცემდნენ თუ ჩაგრავდნენ თუ ასე შემდეგ, ეგ იყო მიუღებელი, თორე ზოგადად ახლა დაჩაგვრა და ცემა არ არის პრობლემა, ანუ როგორც ირკვევა, ხო? და ჩემს ეგ მიუღებელი არის. მე მინდა რომ რაღაც ცოტა სიგიჟეში ზოგი მეუბნება რომ შენო ძალიან სამართლიანად ვფიქრობ, ეგრე არსად არ ხდებაო და რავი, მე მინდა რომ ჩემ ქვეყანაში ხდებოდეს ეგრე, რავი, არსად თუ არ ხდება, რავი, მე ეგ მინდა რომ ჩემ ქვეყანაში ხდებოდეს, ჩემ ქვეყანაში არ იყოს დაავადება, ისედაც ამდენი ვართ, ხო? ჩემ ქვეყანაში არ მინდა რომ რო გაივლი ქუჩაში ორი ადამიანი რომ ერთმანეთის ზულდეთ, ანუ პირიქით მინდა რომ ყველას ერთმანეთი უყვარდეს, რა მშვიდობა იყოს, ეგეთი გამეტებით ქართველი ქართველს რო არ
ცემდეს, ჩაგრავდეს, ეგ მინდა მე უბრალოდ თორე სხვა ანუ ხა არც იმ დროს ყოფილა რამე იმას შეხებაში პოლიტიკასთან, არც ამ დროს ყოფილა და არც არასდროს არ ვიქნები დარწმუნებული ვარ მაგის პირობას, რა ვიცი, ყოველთვის დავდებ და არ ვიცი, სადაც კიდე დავიფიცები, მაგრამ ნუ მე ესე უყურებ რა ამ ყველაფერს, რომ ანუ ამასაც ვერ დაუკარგავთ, ამათაც ვერ დაუკარგავ, ნამდვილად რაც გაკეთებული აქვს და ყოველთვის მადლობის თქმას წინ არაფერი არ უდგას პირიქით, უნდა დაუფასო, ვინც რაც გააკეთა, წინამთავრობადმაც რაც გააკეთა, იმის წინამაც რაც გააკეთა და იმის წინის წინამაც, ხო? რაც გააკეთეს, იმის დაკარგვა არასდროს არ შეიძლება, ეხა ეგეთი თვალე დაბნელებული არა ვარ ნამდვილად და ბევრი რაღაცას გააკეთეს და მადლობას ეკუთვნით, მაგრამ როდესაც რაღაცა უსამართლობა ხდება და უბრალოდ ხმას ვერ იღებ, იმიტომ რომ დღეს შენ ესე გაწყობს, მე მაგაზე ვერ დავხუჭავ თვალს და რა, მე ესე ვფიქრობ. შეიძლება არ ვარ სწორი, იმას კი არ ვიძახი, მე აუცილებლად მართალი ვარ და სწორი ვარ მეთქი. ვაფშე არ ვთვლი ეგრე. ხო. ნუ ჩემი აზრი ეგეთია და ხო და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ადამიანს გაქვს საკუთარი აზრი და ალბათ მაგასაც ამბობთ, ყოველს საკუთარი აზრი რო გქონდეს, ყველაფერი უფრო სხვანაირად იქნებოდა. სხვისი აზრები რო შენს აზრს არ წონიდეს, ეგეც ალბათ უფრო მეტად წაადგებოდა იმას, რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ მშვიდობა იყოს და რაღაცნაირად თანაბრობის პრინციპი იყოს დაცული ყველას მიმართ. მოდით ეს თემა ამოვწუროთ, გავცდეთ ამ თემასაც, მაგრამ არ შემიძლია არ კითხოთ, მაი ბოლო ეპიზოდი იყო, როდესაც თქვით უარი პრეზიდენტის ჯილდოზე, მეც მაგ უარი ნათქვამი არ მოყვები ხა მე ამ მაგ ამბავს ძველ დროს, ძველი პრეზიდენტის დროს, საპატიო დუშელი მუნქან უნდა გაგხადოთო და მე ვუთხარი, არა ვითარ შემთხვევაში მაგ ორდენს არ მივიღებ, ასე რომ მე მახსოვს მე მაშინ რატომ შეიძლება ეს უარი მეთქვა და თქვენც მინდა რომ კითხოთ, იმიტომ რომ მამას მოყვა მე ის გაშავების ეპიზოდები უფრო მეტად ან რაღაცა პროპაგანდაც თავს დაგესხათ. არ მინახია სამწუხაროდ ან სასიხარულოდ და ანუ არაფერი რუსეთში თამაშობდა თუ რაღაც ეგეთი კარდები დაიწერა. თუნდაც მაგიდან დავიწყე, ხო რუსეთში თამაშობდა. რუსეთში თამაშობდი 2003 წლიდან 2006 წლამდე. 6 წლის ზაფხულამდე. მაშინ რა ვიცი, რუსეთთან არანაირი პრობლემა არ არსებობდა. მე რა ვიცი. მე მაშინ როდესაც აფხაზეთი ომი იყო, ძალიან პატარა ვიყავი. ნამდვილად არ მიგუზნია ასე ჩემ თავზე არ გადაულია და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა რუსეთის ბრალი იყო ყველაფერი და ასე შემდეგ, მაგრამ 2003 წელს არ ყოფილა ქვეყანაში ისეთი სიტუაცია, რომ რუსეთის მიმართ რაღაც მიუღებლობა ყოფილიყო, რეისებიც იყო, მილიონობით ქართველი ცხოვრობდა, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ცხოვრობდა, ასე შემდეგ და ანუ ჩვეულებრივად, რა ვიცი, წავედი სათამაშოდ, რა ვიცი, მაგ დროისთვის ევროპის საუკეთესო კლუბში. მეორე სერია, ანუ აი ეს არმიის გუნდიო ხას უსვამენ ხოლმე და არმიის გუნდში თამაშობდა CSKA. ჩემს მერეც უთამაშიათ მან ქართველებს და დამერწმუნებით ისინი დამეთანხმებიან, რომ ეს გუნდი საერთოდ არანაირ კავშირში არ არის ჯართან. ანუ ცენტრალური არმიის კლუბი სახელი კი აქვს შენარჩუნებული, როგორც აი დინამო თბილისი, მაგალითად დინამო თბილისი არის იყო როგორ შექმნა, იყო პოლიციის გუნდი. ხა ჩვენ ფეხბურთის დინამოს გულში მატყუართ, ანუ რამე კავშირი ხო არა გვაქვს პოლიციასთან, ხო? დღეს ხო არ არის ეგეთი რაღაც ბმა დინამოსა და პოლიციას შორის, ხო? არანაირი. ოდესღაც, როდესაც ეს გუნდი დაარსდა, ნუ მაშინ იყო და იმ დროს, როდესაც მე ვიყავი და იმის შემდეგაც დარწმუნებული ვარ, არანაირი არმიასთან შეხება ან რამე ეგეთი საერთოდ არ ყოფილა. მაგრამ რომ ყოფილიყო იმ დროს, ანუ არანაირი ის არ იყო, ხვდებით, იმ დროს ეგეთი დაძაბულობა, რაღაც მიუღებლობა ან ასე შემდეგ. ჩემი იქიდან წამოსვლის ფაქტორი ის გახდათ, რომ ანუ მითხრეს, ან მოქალაქეობა უნდა მიმეღო რუსეთის და მეთამაშა რუსეთის ნაკრებში, ანუ წამოსულიყავ გუნდიდან. და მე ანუ 18 წლის ასაკში მივიღე ეგ გადაწყვეტილება, რომ მეთქი არა მეთქი სრულიად დამოუკიდებლად. მაშინ საკმაოდ პატარა ვიყავი ეგეთი გადაწყვეტილების მისაღებად, რა მამა ჩემი ერთს ფიქრობდა, სიტყვაზე და ჩემი მეორეს ფიქრობდა, ბევრის აზრი იყოფოდა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი და სხვა ფინანსებთან იყო დაკავშირებული, თუ მივიღებდი იქ ნაკრებში რაღაცა პასპორტი. მაგრამ ნუ ჩემი გადაწყვეტილებით პირადად, მაშინ 18 წლის ბავშვმა მივიღე ეგეთი გადაწყვეტილება, რომ არა მეთქი, მე უნდა წავიდე საქართველოს ნაკრებში უნდა ვითამაშო მეთქი. ეს იყო და ეს, რაც შეეხება რუსეთის ფრაგმენტს. იმის მერე აღარ მითამაშა 2009-ში თამაშობდა რაღაცებს წელი, მაგრამ ნუ არა, არ მითამაშია არასდროს. იმის მერე. მაგრამ იქ თამაშიც არ იყო პრობლემა, უთამაშია სხვა კალათბურთელებსაც, მე არ ვთვლი, რომ ეგ რაღაც ის არის, რა ქვია. ხო, არა. არ ვთვლი, მართლა არ ვთვლი. რაც შეეხება ამ ფაქტს, მე ეს
ფაქტი თვითონ აი ვინც მიცნობს და ვინც რა ვიცი ჩემთან გაუტარებია დრო და ასე შემდეგ ყველა ძალიან კარგად იცის რომ ეს არც არავის დასაკრინებად, არც ჩემი თავის რაღაც კარგ წარმოსაჩენად არ გამიკეთებია, არც მილაპარაკია, არც აფიშირება გამომიხდენია ამ საკითხის, ვიღაცამ გაიგო, ვიღაცამ დაწერა და ესე გავარდა ეს ინფორმაცია, თორე არც არავისთან არ მილაპარაკია, არც არავისთვის არ მიმიცია, არც ინტერვიუ, არც არაფერი პირიქით ჩუმად წმარად ვიყავი. უბრალოდ მე ვთვლიდი რომ ანუ იქ სადაც მე ვიდექი თვეების განმავლობაში, სადაც ამდენი ადამიანი დასახიჩრდა, ამდენი ადამიანი ციხეში არის, იმ ზოგს ვიცნობ, ზოგი ადამიანი გვერდზე იდგა, ამდენი სინდის პატიმრარი ყავს ხო? იმ ადამიანები, ვინც ეს ჩაიდინა, იმათმა რომ დააჯილდოვონ სიტყვაზე ვიძახე ის ჩამდენები და მე ეს ჩემთვის არ იყო მიუღებელი იყო. უბრალოდ ვერ წავიდა, ანუ ფიზიკურად ვერ წავიდა და ვერ ავიღებდი იმას ღირსების ორდენს. თორე მე რაც მოყვადა ანუ ეს სოციალურ ქსელებში და ეს ისევ და ისევ ანუ ეს ხალხის პოლარიზების დამსახურებაა ჩემი აზრით და სხვა არაფერი. თორე იმ ბიჭებს ყველანაირი ჯილდო ეკუთვნის ჩემგან, მე რო წვიტავდე, ყველანაირი ჯილდოს მივცემდი კავალბურთელას, იმიტომ რომ ვიცი მათი ქვეყნისადმი სიყვარული, მათი თავდადება ამდენი წლების განმავლობაში ერთად ყოფილვართ და ანუ მაგას ვერავინ ვერ მასწავლის მათ როგორ უყვართ საქართველო და რეებიც აქვს გაკეთებული. რავი, მაგალითები არის ჩვენ ნაკრებში, ალბათ სპორტის ენციკლოპედიაში შევა, თითოეულ მოთამაშეს ისეთი რაღაცები აქვს გაკეთებული ნაკრებისთვის. ამიტომ მე გავაკეთე ის რაც გავაკეთე, ანუ არც არავის ამითი არ ვაკრინებ, არც მინდოდა რომ ვინმეს დამეკრინებ, არც ჩემი თავის რაღაც კარგად წარმოჩენისთვის გამიკეთებია. უბრალოდ ეს ის საქციელი იყო, რასაც მე პროსტა ვერ გადავაბიჯებდი. კეთილი, ბუს რატო გეძახიან? რა ვიცი, ბავშვობაში სნელმა შემორქვა. ალბათ სათამაშო სტილიდან გამომდინარე რაღაცა ეს ეგრეთ წოდებული no look პასი რასაც ქვია რა, თავის ტრიალი იქით-აქეთ და ანუ დიდი თმები მქონდა და რაღაც მაგასთან კავშირში უფრო მგონია ხა იდეაში არც ბუსთან გვარიც არაფერ შუაში არ არის და არც სახელი და რაღაც ეგეთი. გვარი არ არის, მე ვფიქრობდი რომ ალბათ ხამე ძილი არ უყვარს და მთელი არა, ძალიან ბავშვობიდან მომყვება ეს ზედმეტ სახელი და მაშინ არც ან ეხაც მიყვარს ძილი ძალიან მიყვარს, მაგრამ მაგასთან არ არის ხო შუაში. ყველაზე უფრო მეტ ძალას რა გაძლევთ, როცა არც მოედანზე ხართ, არც რაღაც მღელვარი არ ხდება, რა გაძლევს ხოლმე მაგ დროს ძალას? მოედნის მიღმა და არც დაუშვათ რაღაცა დუნე სიტუაცია თუ შენ ძახი უბრალოდ ხო, ცხოვრებაში აქეთ. ჩემი შვილები პირველ რიგში, ჩემი სამეგობრო და ჩემი ოჯახი რა, იმიტომ რომ ძალიან დიდი სამეგობრო წრე მყავს. და ძალიან მიყვარს ანუ აი სულ სადღაც დავდივარ ან ვინმესთან სტუმრად, ან ვინმე მოდის ჩემთან სტუმრად, ან რაღაცა დღესასწაულია, ან რაღაც სულ რაღაც აიგეთ იმაში ვცდილობ რომ ვიყო, იმიტომ რომ რაღაც ეს ყველაფერი მაკლდა ბევრი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელი უცხოეთში ვთამაშობდი და რეალურად საქართველოში ჩამოვდიოდი, რაღაც 1-3 კვირა მქონდა ხოლმე ყველა სანახავად და მე ისევ იგივე რუტინა, ისევ წასვლა, ისევ შეკრებები, ასე შემდეგ და ეხლა რამოდენიმე წელია, რაც საქართველოში ესე საფუძვლიანად დავბინავდი და ეს ყველაფერი რაც მაყდა, ეხლა რაღაც აი ყველაფერს ვინაზღაურებ რა. და რა შეიძლება უთხრა იმ თაობას, ვინცთვისაც შენ რაღაცა ესეთი კუმირი ხარ და ძალიან უყვარ ხარ შენ სპორტში? გიყვარდეთ კავალბურთი და გიყვარდეთ ის რაც აკეთებთ, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე არაფერი არ გამოვა. აი რო არ გიყვარდეს და ბევრი იშრომო და ივარჯიშო და თავი მიაკლა რაღაცას, ის საქმე თუ არ გიყვარს, მაინც არაფერი არ გამოვა. სულ რომ ნიჭი კონდეს და სულ რომ არ ვიცი, თუ ის საქმე არ გიყვარს, რასაც აკეთებ, ჩემი აზრით არაფერი არ გამოვა რა. ხო, სიყვარული მთავარი რამე. ყველაფერს უნდა იპოვო შენი რაღაცა ადგილი, რაც სიამოვნებას განიჭებს და თუ კავალბურთი განიჭებს სიამოვნებას, იქ ყველაფერი უნდა გააკეთო რა. თქვენ თავშიც თქვით ინტერვიუს დასაწყისში, რომ სპორტსმენის ბედი ესეთია, რომ რაღაც ასაკამდე და მერე უწევს სპორტს თავიდან, იმიტომ რომ უდიდესი ტრამვები და შემდეგ ყველაფერი თან მოყვება, ხო? კარიერის დასრულების შემდეგ
როგორ შეიძლება რომ აი მით უფრო თუ არაფრის კეთება არის. ახლა მე მაგალითად ჟურნალისტი ვარ უკვე რა ვიცი, რამდენი წელია, 17 წლიდან და მართლა არაფრის კეთება არ ვიცი. მთელი ჩემი ენერგია, ცხოვრების მთელი ძალა ყველაფერი აქ ჩავდე რა, რაღაცნაირად, ნუ აი ხო. და მეტი არაფერი არ ვიცი. უცებ რა აღმოჩნდეს რომ მე ჟურნალისტიკას ვეღარ გავაკეთებ. საერთოდ წარმოდგენა არ მაქვს რა უნდა გავაკეთო. ხო. მესმის ხო. თქვენ როგორ ხართ? ხო, მაგრამ აქაც ხო რაღაც მიმართულებები არის, ხო, რაღაც მიდგები მოდგები და კალბურთის ანუ აქტიური სპორტის მოთამაშე როცა აღარ ვიქნები და სავარაუდოდ მომავალი წლიდან აღარ ვიქნები, მინდა რომ ეს მთელი ეს დაგროვებული ცოდნა, გამოცდილება გადავცემ ახალ თაობას და მინდა რომ რაღაც სამსხნელო იმაში ვცადო ჩემი თავი. რა გამოვა არაფერი არ ვიცი, მაგრამ ნუ მაგ დიდი სურვილი და რაღაც დიდი იმედიც მაქვს, რომ კარგი გამოვა აქედან რაღაცა, იმიტომ რომ ყოლია თქვენ რომ ყველასგან ხო, მაგის ფუფუნება ნამდვილად ქონდა ნაკრებში, რომ სოფლიო დონის მსვლელები იყვნენ ყოველთვის და ყველასგან რომ რაღაცა აიღე და რაღაცა ისწავლე და რაღაცა დაიმახსოვრე, ჩემი აზრით დიდი ნახტომი იქნება ყველა მსვლელისთვის, ვინც გაატარებდა სწორედ შემნაირ კარიერას, ანუ ამ მსვლელებთან. ამიტომ რატომღაც მჯერა რომ რაღაც კარგს მივცემ იმ ადამიანებს, ვინცთანაც მომიწევს მუშაობა. ეხლა რო გითხარ რომ რაღაც ეგრე ამბიცია მაქვს რომ რაღაც NBA-ში მოხვდები და რაღაცა აქ მინდა, ანუ არც იმის სურვილი არ მაქვს რომ სხვაგან წავიდე და არ ვიცი სხვაგან ვცადობედი, აქ მინდა, აქ თვლი და აქ ხედავ რომ არის სამუშაო და პირველ რიგში საქართველოს ქართულ კალბურთელებს მინდა ის სოდნა მივცე, რაც მაქვს, ვიდრე სხვაგან და სხვა ქვეყანაში რა. ეს ამ მნიშვნელოვანი. ხო, რაღაც ამას იმის გამო არ ვიძახი, მართლა ეგრე მინდა და ეგრე ვფიქრობ. კი, ეს სხვა შორის იგზნობა ხოლმე რა, აი გეტყობათ სულ. მე ხო გეუბნებით ხა მასე არ გიცნობთ და რაღაც, მაგრამ აი სულ ჩანს რომ სპორტსმენი, რომელიც საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიციითაც გამოირჩევა და გამოირჩევა იმით, რომ იმიტომ რომ როცა სპორტსმენი შენთან არის ახლოს, აი თქვენ სახსენეთ დაკავებულებზე წერან, რომ აი ვიღაც ჩემ გვერდით იდგა და უცებ ახლა ციხეში, როცა მოედნის მიღმაც შენიანია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის ალბათ. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასე არის და მადლობა ამისთვის. მაგისთვის მადლობას არ ვიღებ ხოლმე, იმიტომ რომ რაღაც მგონია რომ ეგ ნორმალური რაღაც სიტუაცია არის და ვცდილობ რომ მაგისთვის მადლობა არ მივიღო ხოლმე, მაგრამ ნუ ვიღაც ადამიანებისთვის ხო რაღაცნაირად სასიამოვნოა, როცა ხედავენ და რაღაც იქ ხარ, სადაც ისინი. აი, თავზე მომეცი. რაღაცებს ცოტას მაიმუნებ ხოლმე, ხატვაც მიყვარს ყველაფერთან ერთად. აი, ესეთი დაგინახეთ და ეგ გავაკეთეთ თქვენთვის. აბა. ოკეი. ბურთზე დავწერე ჩვენ, ანუ ჩვენ ყველანი ერთ ბურთში. ძალიან დიდი მადლობა, ეს ჩემია? ხო. ოკეი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შენ ინტერვიუსთვის, უყურესი მადლობა. მადლობა დიდი. მე მგონი რომ გავს არა? ცოტა. თან ახლა გასუქებული ვარ, კაკრას სუქანი რაღაც ეგეთი ვარ. არა, აქ არ ხავს სუქნათ მე მგონი. ეს რაღაცა ცოტა წელი ჩაგეგდო, აი იქნება და ესეთი რა. ფლაქატარი არა ვარ და ცოტა წელი რო ჩაგეგდო, აი იქნება. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. არა, მადლობა შენ. შევინახავ აუცილებლად.